მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო, ჩვენთვის ძალიან საყვარელი ტარო. ასე თემაზე, თქვენი სურვილი რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. Პირველი შეკითხვა იქნება თქვენ ამ სურვილში, მეორე შეკითხვა იქნება ვინ გეწინააღმდეგებათ, მესამე ვინ გიდგათ გვერდში, მეოთხე რამდენად თქვენია ის სიტუაცია სადაც გსურთ ყოფნა, მეხუთე რას მოგიტანთ ეს ნანატრი სიტუაცია, როგორ იგრძნობთ თავს, მეექვსე არის თუ არა ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი, როგორც სამყაროსგან საჩუქარი თუ უბრალოდ ახირება, ამბიცია. ვნახოთ სქემის მიხედვით გაიშლება ტარო 6 პოზიციად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენთან, თქვენ ცხოვრებას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგხშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. პირველი. Თქვენ ამ სურვილში, ესე იგი საუბრობთ რაზე, თქვენი სურვილი რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ. Პირველი, თქვენ ამ სურვილში. მეორე, ვინ გეწინააღმდეგებათ? Როგორც ვიღებ, ისე უნდა დავდო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. აქ ხო სხვადასხვა პოზიციებია, ხო გახსოვთ, ხო მაგიხსენით. მესამე, ვინ გიდგათ გვერდში? მეოთხე, რამდენად თქვენია ის სიტუაცია, სადაც გსურთ ყოფნა? მეხუთე, რას მოგიტანთ ეს ნანატრი სიტუაცია? მეექვსე, არის თუ არა ეს თქვენი სურვილი, თქვენი ბედი, როგორც სამყაროსგან საჩუქარი თუ უბრალოდ ახირება, ამბიცია. აი ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. პირველი, თქვენ ამ სურვილში ვნახოთ აბა. Თქვენ ამ სურვილში. თქვენი სურვილი გამოიკვეთა, ნახეთ. თქვენი სურვილი გამოიკვეთა, რომ შეხვედრა გინდათ ადამიანთან. ეს მოდის მომავლიდან, ნახეთ, აი ესე იყო გადახრილი. აქეთკენ არის მომავალი, აქეთკენ არის წარსული და ეს იყო აი ასე. ესე იგი, ეს უნდა წამოვიდეს, წამოვიდეს და გასწორდეს აი აქ. და თქვენ აღმოჩნდებით აი იმ მომენტში. ესე იგი, აქ ჩანს თქვენი სურვილი, თქვენ ამ სურვილში და თქვენი სურვილი არის ეს. ახალი ურთიერთობა, ძალიან კარგი მომხიბლავი ურთიერთობა, რომ მთლიანად ხართ უკვე, ასე ვთქვათ, მონუსხული ამ ადამიანით. მეორე, ვინ გეწინააღმდეგებათ? აბა, რა საინტერესოა, ვინ გეწინააღმდეგებათ? ვინ გეწინააღმდეგებათ? სამყარო. სამყარო გეწინააღმდეგებათ, ჩემო კარგო. და ამასთან ერთად აგრეთვე ამოვიდა მამრობითი სქესის ადამიანი, მამაკაცი, უფრო სწორად, გეწინააღმდეგებათ თქვენ აი ამ ურთიერთობაში. მინდა გითხრათ, რომ აი ეხლა ეს ურთიერთობა ძალიან ისე სპონტანურია, მოგეწონებათ ერთმანეთი, მოიხიბლებით ერთმანეთით, მაგრამ აი რამდენად გახანგრძლივდება და რამდენად ხანგრძლივი იქნება, ეს უკვე ღმერთმა იცის. მესამე, ვინ გიდგათ გვერდში? აბა ვნახოთ, ვინ გიდგათ გვერდში? აქ ამოვიდა ფარული, უფრო სწორად წყალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ. ვინ გიდგათ გვერდში? თქვენ გიდგათ გვერდში თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები და თქვენ ეჭვი არ უნდა შეიტანოთ მათში. მათ თქვენთვის კარგი უნდათ. მათ უნდათ თქვენი ბედნიერება. მათ უნდათ თქვენი კარგად ყოფნა. აი ესე, ნახეთ. აი ესე ჩანან ეს ადამიანები. აი ესე. ეს იყო მესამე. მეოთხე, რამდენად თქვენია ის სიტუაცია, სადაც გსურთ ყოფნა? ვნახოთ. რამდენად თქვენია? ანუ რამდენად გეკუთვნით თქვენ, აი რაღაცნაირად, აი სამყარო რამდენად თვლის საჭიროთ, რომ თქვენ იყოს? არა და არა, სამყაროს არ მოსწონს ეს სურთიერთობა, იცით, ნახეთ. აი, გეწინააღმდეგებათ. გეწინააღმდეგებათ, ამას თქვენც დაინახავთ, ნელ-ნელა. თქვენც დაინახავთ ამას, რომ ეს არ არის სათქვენო. მამაკაცებო და ქალბატონებო, ორივე სქესისთვის ვლაპარაკობ. მამაკაცებო, თქვენთვისაც.
când stai în acatron, când e partneri, arăți să te vină. Mă gândeam, ger, nu e ca uitertat, ca i-ți anit ca argat ertmanetit, dar nu tuton mova u cu ea is. Și ești ne vebirom, când darți mult de bit. Mehute, rasmogitant este nanatri situația. Nanatri, mitom rot, când gena trebat, rovihața zuhuardet, razneret ai, s-a interesat gahtes, când îți vorba i-am sigurul, da murtier tobit. Mehute, rasmogitant este nanatri situația, rugoric nu ptas. Rugoric nu ptas, mehut picro prompt, când ubrod gadeai șubit, tavit am sigurul și. Dar rugor armin, dar rugor argisur, troițodet. Rom zalenga seriozulot es urtiertoba. Meeksi aris tu ara es tkveni survilit, tkveni bedi, rogorc samqarosgan sačukari, tu ubraud akhireba, ambitsia. Aba vnakhot meeksi. Meeksi. Es aris mervi arkani, svatashoris perspektiva modis zalen kargi da pasuxi. Esi ki aris tu ara es tkveni survilit, tkveni bedi, rogorc samqarosgan sačukari, tu ubraud akhireba. Ехал но нахет როგორი რაღაცა სამყაროდან საჩუქარ. Ну შეიძლება ჩავთვალოთ ისე რომ ეს არის სამყაროდან საჩუქარ. Ну ასე. Მაგრამ საჩუქარიც არის და გამოცდაც თქვენთვის. Გამოცდა გაკვეთილი. Აბა ნახოთ, იმიტომ რომ მოყვება თან ტი პატარა სალამანდრა. Ნახეთ, მაგიური ცხოველი სალამანდრა. Ეს არის გამოცდა გაკვეთილი. Აი, აქ არის. Აი, აქ. Სალამანდრა, ნახეთ. Ხლიკი. Modit nahot ekhla chven ras mogitant ai es urti ertoba da ramdenat tkvenia uprosorat modit ekhla asevknat tkvens partnioris tkveni partnioris gznobebi tkveni partnioris gznobebi rogor chans es tkveni partnioris gznobebi nahot rogor chans tkvens mimart Am adamianis survili, prioritetuli aris materialuri ketildgheoba, nahet. Materialuri ketildgheoba, imito ro siqvaruli gznobebi ari meure planze. Upro dziritadat aris kvemot, kveda saphekhurze. Da zeda saphekhurze aris siqvaruli. Es adamiani kvevit imqopeba. Misvis prioritetuli aris materialuri ketildgheoba, ama, sma, dzili. Trost areba, da, ასე შემდეგ. Vnahot tkven rogori gznobt tavs mis gverdit. Tkven rogori gznobt tavs mis gverdit. Chot arigos, nakhet rogor chans, esegi es ari tskhrianis kvertkhebi. Tskhrianis kvertkhebi tu aset pozitsiashi ikneba, vitqodi rom es ari situatsia romelshits, romelits chot arigos ukve dagafikrebt, da gafikrebt es situatsia. Რომ რა ვქნა, გავასერიოზულო თუ არა, სერიოზულად შევდგა თუ არა ნაბიჯები ამ სიტუაციაში. Და ეს იქნება უკვე გონების განათება. თქვენ უკვე რაღაცებს გააცნობიერებთ და რაღაცებს დაინახავთ. Არასოდეს არ უთხრათ და არასოდეს როიტყვიან პირობები არ წაუყენოთ თქვენ თავს, რომ მოდი არაუშავს ამაზე დავხუჭავ თვალს, არაუშავს, არაუშავს, კარგი ვინმეა. Ამასაც შევეგუები, არასოდეს ასეთი ასე არ დაიმშვიდოთ თავი. Თუ ვთქვათ რამე არის, ასატანი, ასე ვთქვათ, თვალი არასოდეს არ დახუჭოთ. Ნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, შევეკითხოთ. Და საერთოდ გარდა ამ ურთიერთობისა, ეს ამას რა პერსპექტივა ექნება ჯერ შევეკითხოთ აბა. Რა პერსპექტივა ექნება ამ ურთიერთობას? Წყალქვეშა დინებები ჩანს. Წყალქვეშა დინებებში გამოჩნდა ამ პიროვნების ცოტა არის ხისტი ხასიათი. ბრაზიანი. კაცრი. რაც დაასრულებს კიდევაც ამ ურთიერთობას. აი ნახეთ. დაასრულებს კიდევაც ამ ურთიერთობას. ეხლა შეიძლება ეს მოხდა უკვე. Შეიძლება ვიღაცის ცხოვრებაში ეს უკვე მოხდა. Ვიღაცაზე, ვიღაცას ენიშნებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ეს ამბავი. Აბა ვნახოთ ახლა თქვენ, ვინც უკვე განიცადეთ აი ეს ამბავი. Ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი, არ გაინტერესებთ თქვენი მომავალი. Ვნახოთ თქვენი სურვილი რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ, ყველას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები, ხო? Ვნახოთ ბოლოს და ბოლოს თქვენი სურვილი რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ.
ჯერ ვნახოთ პირველ რიგში როგორ ხედავს და არო თქვენ სურვილს. Როგორ ხედავს და არო თქვენ სურვილს ნახოთ. Თქვენ სურვილს აქ ჩანს ოთხიანის თასები. Სურვილი არის ფიქრები. Ოცნებები, ოცნებებში დაფრინავთ. Ცოტა არ იყოს არარეალურს ფიქრობთ, არარეალურს ოცნებობთ. Აი აქ ჩანს სიტუაციაზე ფიქრი, რომელიც ცოტა არ იყოს გიზიდავთ, აი ძალიან გიზიდავთ, ძალიან მომხიბლავია თქვენთვის, მაგრამ თან უკან ქრჩებათ ფეხები, რომ არ გინდათ შესვლა. Სიტუაცია, რომელიც ცოტა არ იყოს თქვენთვის, იცით როგორ არის, რომ წარმოიდგენთ ამ სიტუაციაში თქვენს თავს, თქვენ გონიათ, რომ რაღაცნაირად შეზღუდვები იქნება ვიღაცის მხრიდან. Თქვენი სურვილი რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ. Თქვენი სურვილი ჩანს ასეთნაირად. თქვენ ძალიან კარგად იგრძნობდით ამ სიტუაციაში თავს, ზუსტად აი ისეთი რომ ყოფილიყო, როგორც თქვენ გაქვთ წარმოდგენილი. Და რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს თქვენი სურვილი ისეთად წარმოგიდგეთ და ისე დადგეს, ისე მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, როგორც თქვენ გაქვთ წარმოდგენილი. მოდით ნახოთ აბა. Თქვენი სურვილის ასრულება, ანუ თქვენი სურვილის ასრულება. ხშირად ვიზუალიზაციის პრინციპით, იმდენად ხშირად ვიხსენებთ, იმდენად ხშირად ვატრიალებთ აი ამ კადრებს, ამ ოცნების კადრებს ჩვენს თვალწინ, რომ ძალიან ხშირად ხდება, რომ რეალიზდება ეს ჩვენი ფიქრები. ამას ვქვია ვიზუალიზაციის ტექნიკა. ნახოთ თქვენი სურვილი რომ იყოთ იქ, სადაც გინდათ რომ იყოთ. ნახოთ აბა. პერსპექტივა გაქვთ გაშვებული, თქვენ რაღაცა ძალიან ძალიან კარგი პერსპექტივა, მაგრამ არანაკლები პერსპექტივა მოდის მომავლიდან, იმიტომ რომ თითქოს თქვენ რაღაცის გამო იმსახურებთ ამ ყველაფერს. გამოწვევა სამყაროდან და მითითება, რომ იფიქროთ მომავალზე და ნუფიქროთ მეტ დროს, ნუთმობთ წარსულს, წარსულზე ფიქრებს. Agar არის საჭირო, არაფრის მომტანი არ არის ეს წარსულის ფიქრები. Იფიქრეთ თქვენ მომავალზე, რომელიც არის უფრო მეტი წარმატების მომტანი. Და რა თქმა უნდა, ეს წარმატება, ამ წარმატებას კიდევ უფრო მეტად დაეხმარება ღვთის მადლი. აი როგორც ყვავილებს რომ დავასხათ რაღაცა ისეთ სპეციალურ ნივთიერებას, რომელიც დააჩქარებს ამ პროცესს, მათ გაზრდას, მათ ყვავილობას, ხო? აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია, პერსპექტივა ღვთის მადლის სამყაროდან, რომელიც დააჩქარებს თქვენს წარმატებას. აი ესეთი მომავალი ჩაანაცვლებს თქვენს ეხლანდელ სიტუაციას, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში და ბიზნესში. ძალიან კარგი ამბები მოდის თქვენთან ახლო მომავლიდან. ასე რომ არაფერზე არ ინერვიულოთ. აი ესე შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო, აი ესეთი წრიული ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343, ვიმეორებ 599577343, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.